Να κάβρεπα μου και σαν με πατήτε ούρους χαβαλίτα. Τα κοίτα ζάρας και νήμα ουάλι με με κομπρεπα. Ասա իկիկուշին խավերուկ իտելի զունես պեղսացմելի կա մերը կետ է ատխալի էրը ձարս պեղսացմել է բի ատխալի էրեց դա մայնամ դե կաղդո ծապանի լիլի զունը դա իկ էրդ պեղսացմելի մոգվեց անամ պասանաչկը Ամա մագզան այխած ամովետի, թան մեր է բախշից մեջ կարև, ամակրամ ուծեք ույզավ պայլապերս, ասում ես իսպեղսացմանի գուշին պատարակոն, դա ոտնով պատարակոն, դա հախան թելիզապոլի ունդա էց, ասպաս, գադավ ծգերո, Եխա ավագզվիտան գամովեք է, գամովիք է ծիրուստաված է, այն էպետ, իսո գամով հինաստանվար, գամովիք է ծիրուստաված է, նուրբիվ էր զարաշի, իմ է դիարով, Եխա մեր, ոմ իվով այմ ռամդեն ես ամնեմ են է Հոմ էլի պեղսացմերից մին այմ տարոգուշ իրախանի միսկի դոսարովիր է պիսո մարգատամի մացմնդի է, իմ մոդելիս թոյուղ է խարոմ միսկի դոսարովիր է, իմ է դիկ գարկովիդ ունկապ յոտվա պարագով պիսիտ մացմնդամ, ինկ Ավոլ գամովի որսեղ հիտավտովի արե ուլի ինտարը դիրասուկ ավիտ բազաշի, կարպոշի, պրոդուկտ էբի արձ դամի խարիս խեբիյամ, այս դաց կապուջ էբադի ոշել դեղ բրավոտմացի ոաշի մարձ ու ալուչախիլությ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  հոմի ու այդիտ ծոտավ ճամետ, դա իսով գամովիք եցի, հով ալապերի դրոշի չավետի ուշվենի ուրացում, հոմի ուասախի մետնեմ կայի դասալագեպելի, ագրամ առա ուշվ ասախի հով ուչսախլա, աթաշի երտխել, ա Հանգրամ ես է կիվան բպարահոշոս մետ նագրամ մեն վերվիտան այդ սարդը ծատներոմի դրոտը դալակեպուս սուատով էպ սաղսը, ուբեպ ձու չեմ թոսու էք մակչու ազգադավ է չերու արմացոխերդը զավուլակի Եգիթի ամբեր դիմաքս, ստոտենտովիս ոսմի մի խսերեմ, ավորդկարը ուսխովեցը, դա սեիրնով դիխովմ եմ, ագրամաշին արձ ասատ մեջ կարեպոտ դա, արձ մովալեով է բիմքոն դա, արձ հարապերի խորոցը բորշը բիքովս, մագատ հեժիմ Մագատ մողխեր խտեպատան ու բաղշից ունամի ասով լիզունարով սախշին պազատով է բուլի արձմանքը ծանում է դավոգույ անով այն է ակրոգոր գրիլ առապետին երեպով չէ մողոյդի տա այն հետ ծալի են գրիլակ այկ պիրոլ Իմաս մերաց մինտա, մեր որ սորդուզով ունդա ավիտ է թաղոնդ ջայր։ Thank you.
მეგობრებო, მოვედი სახლში, როგორც იქნა, მოვაღწიე. ესე იგი, ზარადან მე წავედი ბაღში, უბრალოდ ბაღში აღარ წავსულვარ, ჩემარძალმა გამოიყვანა და ერთ-ერთ მეტროსთან, მოკლედ, შევხვდით ერთმანეთს და წამოვიყვანეთ ასუნა. სახლში ძალიან კომფორტულად ვიმგზავრეთ, იმიტომ რომ 2 მეტრო გვქონდა გამოსვლელი, რო ამოვედით მარშრუტკა იდგა და უცებ მოვედით სახლში. მარშრუტკაში ძალიან ცხელოდა და მალევე კონდიციონერი ჩართა მცხალმა, მაგრამ სხვათა შორის ბევრი ხალხი იდგა და დიდად ვერ მოქმედებდა ეს კონდიციონერი, რო ვთქვათ, და ტასუნა წუხდა, თან მე მაღაზიაში მომიწია შესვე, იმიტომ რომ ჩვენი უბნის მაღაზიაში, იმიტომ რომ დღეს კარფორში დამავიწყდა ჟელეს ყიდვა და მე ჟელეს ერთ თაღან მქონდა და ჯურჯელსაც კი ვერ გაულეცხავდი, მოკლედ, და ეხლა უნდა დავიწყო სახლის დაუბორკება, საწოლები უკვე ავალაგე, ჯურჯელი დავრეცხე, სკამები ავაწყე, დივანი გავხეხე, ნუ მოვაწესრიგე და უკვე ისე არის. და ერთადერთი სამჩაროდ დავგავა მთლიანი სახლი, გამოვწმინდა მთლიანი სახლი და ბოლოს ვანა ტუალეტი. აი ეგეთი ამბები მეგობრებო, და ეხა გაჩვენეთ რა უყიდე ტას ლიზუნას, ზუსტად ის რომელზეც წავედი არისო 34 ზომა იყო და ლიზუნას უნდა და 35 ზომა და იყო მსგავსი, ოდნავ განსხვავებული იყო და წამოვიღე ესენი იყო 35 ზომა და ვიფიქრე, ანუ კონსულტანტმა გოგონა მითხრა, თუ შემთხვევითო ან არ მოგეწონათო ან ზომა არ მოერგოვო, ნების ერთი თვის განმავლობაშიო თბილისის ნებისმიერ ფილიალშიო, ზარაშიო, შეგიძლიათო რომ გადაცხოვოთო იგივენაირში თუნდაც, თუნდაც სხვანაირში, სხვა ფასიანში შემეძლო გადამეცვალა ფულის დამატებით, რა თქმა უნდა. და რახან ახლა ესეთი კომფორტული იყო და ახლა ერთი თვის განმავლობაში როგორ ვერ მოხვდები, თუნდაც ის თოინჩი ხა აქვე არის ჩემთან, როგორ ვერ მოხვდები, რომ წავიდე და გადავცვალო და რაღაცა გულდამშვიდებულმა წამოვიღე. თან ვიცი რა 35-ები ესენი კარგად აგზარას ფეხსაცმელები ლიზუნას და თუ დიზაინი მოეწონებოდა, ანუ არანაირი პრობლემა არ იქნებოდა ზომებზე, უკვე ვიცი რომ კარგად ექნებოდა. ფანჯრები მაქვს ღია, მაგრამ სკვაზნიაკი ნუ რა თქმა უნდა არ კეთდება და ეხლა სახსო დავალაგებ, მე ალბათ ჩავთო კონდიციონერს, რომ დაძინებამდე კარგად აგვიგრევდა სახლი. დალაგების დროს არ მეყვარსო კონდიციონერი, ახლა მე რატომ ჩართული, მინდა რომ უკვე დალაგებულზე ჩავთო. ბევრი აღარაფერი საქმე არ დამჭა. მინდა რომ დღეს ყველაფერი მოვიშორო, იმიტომ რომ ხვალ მედივარ შილაქსე და მინდა რომ ესე გულდამშვიდებულა წავიდე და არა ისე რომ მეჩქარებოდეს და სხვათა შორის ფიქრობდი იქნებ დღეს აღამოთივე მოახერხო თქო, მაგრამ ზუსტად ვერ გეტყვით იმ გოგოს ძალიან თუ არა. თან მეც ჯერ იმდენი საქმე მაქვს, როდის მოხჭები, აი მაგის მერე შევხედავ საათს, საერთოდ ეკნება თუ არა აზრი დღეს რო გავიდე. ვაგზალზეც ვიყავი ტასუნას, ფეხსაცმელი გადავცვალე ერთი ზომით დიჩი, ნუ იგივენაირში რა თქმა უნდა, მაგრამ ერთი ზომით დიჩი და ზუსტად კარგად აქვს 29 ზომა. ის იმაზე ხა მთელი ზაფხული გული უნდა დამწყვეტოდა, რომ პატარა იყო და როეც ცოტი თქოს არ იყო ძალიან პატარა, მაგრამ ქუსლი ოდნავ გადმოდიოდა და თითებით რაღაცნაირად წინ იყო და მთელი ზაფხული უნდა ეცვას და რატომ უნდა იყოს პატარა, ხო? ხო შეიძლება კიდე გაეზარდოს ფეხი და პატარა რატომ უნდა იყოს და ამიტომ წავედი გადავცვალე, ეგრევე ვიპოვე. ის გამყიდველი ვაჩვენე, ეს მინდა თქო, ეგრევე ყუთი ქონდა გამზადებული 29 ზომაგე. აწერია ედო და მომცა და ის დავუტოვე და ეს წამოვიღე უპრობლემოდ. მართალია ძალიან მეზარებოდა. ხადე! კაიდე. კაი, ჩემო ლამაზო. ბავშვები არიან ეზოში, იმიტომ რომ ეხლა სახს რა ვალაგებ, ჩვენ გავალთო რომ შენ ხელი არ შეგიშალოთო და თან სახშიც რა უნდა, ეხლა ამ ციხეში ეზოში ერთობიან და ხოდა რას ვამბობდი, მოკლედ, ძალიან მეზარებოდა წასვლა, მაგრამ ყველაფერი მოვახერხე წამებში და უკვე გაკეთებული საქმე კარგია. სახსაც ბოლომდე რომ დავალაგებ, მე უფრო დავტყვები ამ სიახლებით და ეხლა მინდა გაჩვენოთ ტასუნას, ლიზუნას როგორები უყიდე, იქაც კი დაგანახეთ, მაგრამ აი აქაც მინდა რომ გაჩვენოთ, ნახეთ როგორი ლამაზებია. მე წავედი რომ აი ეს ქონოდა შავი, ესეთი წედა მიდოდა რომ ეს ქონოდა შავი და ზემოთ კი ესეთი ფერადია, ცოტა სხვანაირი წყობით არის რა, ოდნავ განსხვავებულია ძალიან ოდნავ და ლიზ შენ ხარ?
დაუწია რა მუსიკას ვიღებდა ეგ ხელშემიშლის და ხო და ღირდა სუფასებს მეკითხებით ხოლმე მეგობრებო შევიძინე ზარაში და ღირდა 99 ლარი 100 ლარიანი მივეცი და ლარი დამიბრუნა ფაქტობრივად 100 ლარი ღირს აი ესე გამოიყურება ძალიან მომწონს ზარას ზოგადად კარგი ფეხსაცმელები აქვს ხარისხიანი და არ ფუჭდება ადვილად ლიზონას პატარაობაშიც ჰქონდა ხოლმე ზარას ფეხსაცმელები გასაპანჭად თორე ისე უფრო მოწყედობდი ხოლმე უფრო ხარისხიანებს რა და ზარასები უფრო ტრენდულებია და გასაპანჭად ყიდულობდი ხოლმე სვეცკურებზე ესე რომ ვთქვათ ბრჭყალებში და აი ესეთია რა ვიცი მე მგონი ამ ზაფხულს კარგად გამოადგება ეს ცოტა ნაჭერი რო შეება და ეს ვარ ეს ხომ და როგორ გავწმინდა ვაი გარ ვიცი მაგრამ ნუ იმედია რომ გაუმკლავდებით აი ეს თეთრი შავი მერჩივნა უფრო ალბათ მაგრამ ნახოთ თუ кай ხარისხია ეს ადვილად გაიწმინდება ხოლმე და რა ვიცი მე მგონი ძალიან ლამაზებია ძალიან მომეწონა ჩაიწოდა ზუსტად აგზომა, ანუ გადაცვლა და რამე არ დამჭირდება, იმიტომ რომ ზუსტად დააჭდა ფეხზე, აი რა ვიცი, თავისი ზომა, თავისი ფათაც კი აქვს, ანუ აი ლიზუნატას უნაბრად ჩაიწოდა ხო ზუსტად ეჭდა და აი კაკეთიკითოდნო გადმოსდიოდა და ლიზას არა, პირიქით ლიზას ცოტა ადგილიც კი აქვს. აი აბა ხოდანაც გაჩვენოთ ხარისხი, აი ესე გამოიყურება. ისე გამოიყურება ეს ჩვენი საზაფხულო ბასანაჭკები, საზაფხულო ფეხსაცმელების შეძენა უკვე დავასრულე, მე მგონი. ლიზუნას ანუ ეზოს ჩუსტებიც უყიდე, მე მგონი გაჩვენე წინასიც, სტასუნასაც უყიდე, ვარდისფერები რომ უყიდე და გასასვლელი ფეხსაცმელები წავკთ ლიზუნასაც, სტასუნასაც მეც ვიყიდე. შეიძლება მე კიდე ჩუსტე მინდა ერთი რა ვიყიდო და ერთი ეგ მინდა და ვსო მე მგონი მეტი არაფერი იმიტომ რომ შლოპანცები ვიყიდე და ისეთი ჩუსტეც რა ვიყიდა ეზოში ჩასაცმელად რა მე უკვე მეტი აღარ დამჭერდება ხოლმე აი ეგეთი ამბები მაქვს მეგობრებო ეხლა უნდა დაგემშვიდობათ იმიტომ რომ სახლი უნდა დავალაგო გენერალურად და მე საღამოთი უკვე გვიან საჭალი უნდა გავაკეთო ხვალისთვის, რომ ხვალ მე აღარ მეცლება მაგისთვის და მოშორებულიც მექნება. ყველას გემშვიდობები, ჩემოსაყალებო, გისურვებთ ბედნიერ და წარმატებულ დღეს. ყველანი ძალიან მეყვარხართ. გამოიწერეთ ჩემი არხი მეგობრებო. და გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, ბედროებით.